ცხრაპრილი როდესაც მოხდა ქალბატონმა გიულჩოხელმა თქვა რომ მე არასოდეს აღარ ჩავალ რუსეთშიო ის ჩამოვიდა საქართველოში მისი ოჯახი იქ დარჩა მეუღლე შვილი მთელი ოჯახი მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო სამშობლო ჩამოვიდა და იმ დღის მერე აღარასოდეს აღარ წასულა რუსეთში წავიდა ამერიკაში და იქ გააგრძელა მერე შემოქმედებითი ცხოვრება ეს არის მე მგონი საუკეთესო მაგალითი როგორ უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა რომელიც უნდა დააყენო ოჯახზეც პროფესიასეც მაღლა და ეს მხოლოდ ერთეულებს შეუძლიათ და რჩეულთა ხვედრია და სწორედ ასეთი რჩეულ ქალბატონს ეძღვნება ჩვენი დღევანდელი დღევანდელი პერსონა მოდით ახლა გავიხსენოთ მისი კომპოზიციები და ამასობაში ჩვენ ქალბატონ გიულის თხოვთ სტუდიაში Comprende bien lo que por ti yo siento y no perdas tu oportunidad. Quiéreme, adórame, deséame. Quiéreme, adórame, deséame. Mira que como yo te estoy queriendo, nadie quiere con tanta verdad. Comprende bien lo que por ti yo siento y no perdas tu oportunidad. Te estoy queriendo, nadie quiere con tanta verdad. Comprende bien lo que por ti yo siento, y no pierdas tu oportunidad, y no pierdas tu oportunidad, y no pierdas tu oportunidad, y no pierdas tu Uf, albat. Nu-ți bată răruar, oar. Ne, arca ghișoam de șelarsat. Me? Aramistat. Aramistat. Giuli Ciocheli, 88 წლის არა. 8 plus, roar, am de nu. 16. 16 წლის. Ეს მითხრა მედია ჩახავამაც, რო იყო ჩვენთან სტუმრად, გიულიც ხდება 16 წლის. Ილოცა. Მადლ. Ილოცა, თალბატონო, გიული და გვიხარია განსაკუთრებულად, რომ ჩვენთან ხართ სტუმრად. Сам დღეში გიულის დაბადების დღეა და მიუხედავად რთული ცხოვრებისა მაინც ცდილობს რომ შეიქმნას სადღესასწაულო განწყობა და იფიქროს მომავალზე. აა მომავალზე რა არის ისე ძალიან ბევრი საქმე მაქვს მე. მე ხო ვიღებ დოკუმენტურ ფილმებს. ევგენი მიქალაძეზე მაქვს მომზადებული წიგნი და საშუალება არ არის რომ დაუბერჯდო. ევგენი მიქალაძე რომელიც ეს 27 წლის ბიჭი რო აწამა ბერიამ და ფენიერ დირიჟორი არაჩეულებრივი შეხედულების ოჯახი საერთოდ და ეს გადასახლება შუა აზიაში და დაიღუპნეს უკვე. გორახელაშვილი. ხო, მე მეგობრობდი თინასთან. ხო და ესე იგი მე მითხრა რომ ძალიან გთხო წიგნი გააკეთეო. მე ვიდიო არ ამ ქვეყნიდან. მე დარწმუნებული ვარ ეხლა გვისვენენ და ვიღაცა გამოჩნდება ვინც გიულის დაუკავშირდება და ჩვენთან ინახება ევგენი მიქელაძის არქივიც და მისი ფრაკიც ასე რომ ეს ეს გადაცემა რომ დამთავრდება მე დაუკავშირდები აუცილებლად ბატონო ეს რა თქმა უნდა ჩვენთან არის ფული და ნაშობი გვაქვს ასე რომ მაგას აუცილებლად აი ხა უყურებდით ამ არაჩვეულებრივ კადრებს ვერ მიხვდება ვერავინ რომ ეს საქართველოა ეს არის საბჭოთა კავშირი რაღაცა ცეცხლი და ჯაზის ამას დავდებდი. კი, რომ მოხერხებულად იგრძნოთ თავი. და მე აი ამ ბედნიერი ცხოვრების შემდეგ გაჩერდა ყველაფერი, გაქრა და გიული ჩოხელი ყველას დაავიწყდა. გაბრაზდით ვინმეზე? არა, მე ვიყავი დაკავებული რითი დოკუმენტურ მხატვრული ფილმებით. პირველ არხზე ესე იგი რაღაცა მომივიდა მე თავში და წავედი ვიფიქრე რომ თელ საბუთებს ავიღებ არქივიდან დედა ჩემის ჩემის ყველაფერი და რო შევედი კულტურის ის დაყოფილება კაცო ხედავ ეს დევს რაღაცა ავიღე ვაიმე ევგენი მიქელაძის ის იმ წუთში დამარტყა თავში ვაკეთებ ამაზე და გავაკეთე ფილმი რამდენი წელი მუშაობდით ამ არქივზე
Bara rateli me uțep mușao, uțep, me spanagi tip. Anu, holot simghera ar qopila tkuin tskhovreba. Amdeni sainteresa. Simghera, khatva, lekhsebis tsera, pranchva. Ești, zambila, ce narciune bulia, pacti sa hezea, cali mai în scalia, ho? No, da, Mihari e rotcetan, dar ți-ai tot imediat din Nicolae. Chiar, Nicolae, mi-ți minte că mi-e sarge blașem, trebuie da gut să-l atge un bizan, din Madrid, basro. Chiar, ți-a se zeime squid, ho, basro, ți-a da mie ne bimo cam, chiar, ți-a da. Cu adrev sa șoale, bas, ma tanu șoale, urtier tobi, sa mi-a spus Madrid. Mahsos, rodesat, didi, hlis, auzi, șem de gecranze, eti, od dati, ți-ai legiul, are cu camu, chiar, da. Movida ჩვენთან გადაცემაში. Ძლივს მივაგენით, მოძებნეთ მისამართი, ქალბატონ ნიავახტაძე დამეხმარა, მივედი და გიული დაგვთანხმდა რომ მოსულიყო გადაცემაში. Მოვიდა და მახსოვს ის აფეთქებული მაყურებელი, ზარები, მოწაწერები და საერთოდ გიული გამოჩნდა ეკრანზე. Აი ეგ მინდოდა მეკითხა ქალბატონ გიულისთვისაც, აი შენ რა თქვი, ეს არ არის საბჭოთა კავშირი. Ვერი ფიქრებ, რომ ეს არის საბჭოთა კავშირი. Უფრო ამერიკის შეერთებულ შტატებს გავსდა. Მაშინდელი კონსერვატიული საზოგადოების დამოკიდებულება როგორი იყო? Როგორ ხდებოდნენ, როცა ასე ხედავდნენ, ასე ცეცხლოვან, სხვანაირს, სხვანაირად ჩაცმულ, სხვანაირი სიმღერით? Არაფერი. სიჩუმე ყველგან. შური ყველგან. შური. დეკადაზე ვიყავდნენ საქართველოს დეკადაზე მოსკოვში და მეცვაკრენან ის კაბა ძალიან ლავას და გეგელია იყო იქ გეგელია და ესე ჩუმად იქით იდგა და ესე ამიწია კამა. აინტერესებდა ეს რა ნაირი იყო ეს კრინოლინი. Გამიხედველო მოდილი მოდი ჩავე ხუდი. Მაგრამ აი ნიკოლოზი რასაცყვება იმ აფეთქების შემდეგ მეორე დრო დააბრუნე ნიკოლოს ქალბატონი გიული და მერე მე რატო აღარ გამოჩნდა ეს სადრე აღარ ხო როგორ მოხდა ეს დედა მყავდა ავა ძალიან და დავანებე თავის ყველაფერს და ჩამოვედი საქართველოში და დაუჯექი დედას. გიული, გავახსენოთ მაყურებელს დედა თქვენი, ქალბატონი ელიკო ჩოხელი, ბწყინვალე მსახიობი მუსკომედიის თეატრისა და კინოში ბევრ ფილმში თამაშობს, მაგრამ გამორჩეულია მხიარული რომანი, აი ორი მამი და რო არის, იპოლიტო ჩესტევი, მეგი წულუკიძე და გიული ჩოხელი, სადავდო იპო, დამატეი თავს ეს. ელიკო ჩოხელი, რომლის სახელობის ჯილდოც დააწესა თეატრალურმა საზოგადოებამ, სხვათაშორის აჯილდოებენ ადამიანებს და წელს 27 მარტს თელავში გრანდიოზულად აღინიშნება თეატრის დღე და ელიკოს ჯილდოებიც გაიცემა. ქალბატონი ჯილდო მაჩვენეთ მე. მაგას გაჩვენებ ყველაფერს აუცილებლად. Just out, Kelly. No, it's we.
მადლობა პირი. წავიდეთ ნელ-ნელა ისევ ჩვენ სავარძელზე. და იცი რა არის თავარი? ხალბატონო გიუმაროთ, იღბალზეც მინდა შეგეკითხოთ. არა, მოდი ვიყოთ აქ ვილაპარაკოთ. იღბალზეც მინდა გკითხოთ. აი, უცბად საბჭოთა კავშირი დაინგრა, რუგიული ამბობს რომ რუსეთში გიულის გაუხარდა, აღარ ჩავიდა არასოდეს რუსეთში 9 აპრილის შემდეგ. ისმის ზარი ურეკავენ ამერიკიდან და ეუბნებიან რომ წამოდი ამერიკაში. ან ჯერ მეუბნებიან უპასუხეთ ამერიკას. უპასუხეთ ამერიკას. არა მე მოკლედ მინდა მოვასწრო. რა მინდა კითხოთ, იცი და თქვენ რო ჩახვედით ამერიკაში და უცბად გახსნა შანსი რომ შეხვედროდით ელა ფიცჯერალდს. ხო, რიუჟნაია კარალინა ასე თქვა. ხო, და ბოლო წუთში, როცა უკვე თქვენ მიხვდით, მას ფეხი მოაჭრეს და ვეღარ შეხვდით. როგორ ვეღარ კი არა აკრძალული იყო. ხო. რო შეხვედროდით და ის რო ფორმაში ყოფილიყო, შეიძლებოდა სულ სხვანაირად წასულიყო თქვენი კარიერა? რა საკვირველია, ჩვენ ერთად ვიმღერებდით ერთ რაღაცას. რომ რას იმღერებდით? მისტერ პაგანიზის. და იმპროვიზაციები ჩემი და ელას. ეხლა მღერით ხოლმე სახლში? არა, შვილი შემდეგ არა. ჩემი შვილი ხო გარდაიცვალა. მე არ ვიცი მე ვინა ის მის. მაგრამ ერთხელ მითხარი და მე ჯაზმა გადამარჩინა. ჯაზმა ეს თუგა არის ჩემი ჯაზი. ჯაზი არის ჩემი თუგა. იმან გადამარჩინა მე. პუდელი. სუ მეხუტება მლოკავს კოცნის. მოდი აქ ჯეზი მოვა. და სუ თვალში მიყურებს როგორც ადამიანი. აი ხა რო უყურებთ თქვენ ცხოვრებას, ხო? ამდენი გამარჯვება, ამდენი ტკივილი სოპოტის ფესტივალი, სადაც ამდენი მომღერლიდან პირველი ადგილი მიიღეთ. მაინც იღბლიანად ცვლით თქვენ თავს? კი. იმიტომ რომ მე გავიარე ძალიან ძიმე სიტუაციები ჩემი ქვეყნის საერთოდ დედამიწის ასე ვთქვათ. ეს სულ რაღაცა ბეტონის კედლებს ვაწყლებოდი. ესე ყველაფერი, მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებიც მე ხელს გამიწოდებდნენ ახლობლები და უყვართ. და ეს მასაზრდოობდა თურქებს. და პირველი რაც ჩემ გულში ჩარჩა შემიყავი შემოსაკვლევი. იმიტომ რომ იმ პერიოდში დედათავათი ამათ ყავდა. ეს მის არავის აღარ ვახსოვდი. სიჩუმე იყო საერთო ყველაფრის. და ჩვენ რაღაცა გავაკეთეთ ესე იგი ერთობლივად. და ყველას უყვარდა, იცი? მე რომ დამეხმარე, იცი? ეს დახმარება. კარგით, კაც, თქვენ მე კი არ დაგეხმარეთ. თქვენ დაგეხმარეთ მთელი საქართველო, რომელიც განსაკუთრებულად გაფასებს. ესე იგი, თუ მე არ გამოვჩდები არა, საიდან ეცოდინებათ იმათ, ვინ ამარ? გულოცავთ ქალბატონ გიულის 88 წლის იუბილეს ჩვენთვის ძალიან ძვირფას მე არა და საუკეთესო სურვილებით ვემშვიდობებით. იმედის დღე გრძელდება და გიული გილოცავთ. რამდენი წლის ვარ მე? 16. ზატო 8 პლუს 8 მიუმატოთ 8 არის 16. განსაკუთრებული ხალისი და აქცენტი შემოიტანა ქალბატონმა გიულიმ ჩვენ სტუდიაში.